ხირსის საბავშვო ბაღის გამგე გახდით 2009 წლიდან დღევანდელ დღემდე. Დღევანდელ დღეს რა სიტუაციაც არის შექმნილი ჩვენს ქვეყანაში სოლიდარობის ნიშნად, დააფიქსირე ჩემი პოზიცია და განცხადებით მიმართე ჩემს უფროსს. იგე. Და დავტოვე ჩემი თანამდებობა. ჩემი ეს ნაბიჯი ნიშნავდა სოლიდარობას, რა თქმა უნდა, თუნდაც იმ რამოდენიმე დღის წინ გაშვებული კადრების და რა ვიცი, ამით ჩემი პოზიცია დავაფიქსე. დავაფიქსე. და უერთდებით ბიძინა ივანიშვილის კოალიციას ორივე, მე მეუღლე გახლავარ. მეშვილი. ქართული ოცნების წევრები გავხდით დღეიდან. დაკამდე ვაპირებდი და ეს მიზეზი მე მგონი საკმარისი იყო, რაც მოხდა და რაც კადრებში ვიხილეთ. Pe sașinele cadre, mult tiranie. Წევრი და დამკვირვებელი არ ყოფილი ხარ? არა. მე განცხადებაში. განათლება? Patru mă...